და როგორ ახარ? საღამომსვილებს. ძალიან გამიხარდა რომ დაგვთანხმდი ამ ექსპერიმენტზე, იმიტომ რომ ჩვენ ესე იგი გადავწყვიტეთ, რადგანაც ამ ადამიანს ბიზნეს იმანიშვილს უნდა რომ ამ ტელევიზიაში შემოიტანოს განსხვავებული აზრი. Ну, გადავწყვიტეთ, რომ ეს 1-10 წუთი აჩუქოთ. ხო, რაღაცა დრო ვაჩუქოთ, რომ მართლა შემოვიტანოთ განსხვავებული აზრი ამ ტელევიზიაში. ძალიან რომ მოეწონოს, მე რესად მიდიხარ. ძალიან რომ მოეწონოს, სავარაუდოდ მოეწონება ისეთი ტექსტი. ისეთი ტექსტი აუცილებლად მოეწონება, მაგრამ მოდი ერთი რაღაცა სიამოვნება მივანიჭოთ მასაც, რომ რაღაცეთი სიამოვნოს რუსთავიერთ, ხო შეიძლება. Ну, ესე იგი 2019 წლის დღევანდელი პარასკევი არასდროს არ დაავიწყდება. არასდროს ეს პარასკევი არასოდეს არ დაავიწყდება. ჩვენ მოგიმზადეთ ტექსტი, ეს ნოდარბელაძის ტექსტი არ არის, ეს ჩვენი ტექსტია. არ ხალხმა არ იფიქრა. მე არ დავიწერია. ჩვენ დაწერილი ტექსტია, როგორი იქნება განსხვავებული აზრის მქონე რუსთავი ორი. აი ესე დავარქვით რა და. ჩვენი ერია. ტექსტი სუფლიორზეა, ნუ შენი, ანუ მხოლოდ შენ თუ წაიკითხავდი ამ ტექსტს, იმიტომ რომ შენი ენერგეტიკა ძალიან უხდება აი ჩვენს მომზადებულ ტექსტს და ამიტომ რას იცით? ისე ხა ვანეშოუს სცენარისტების ტექსტის კითხვა თუ გამომივიდა. იმიტომ რომ შენ ძალიან ისეთი ფორმატის შენ მუსიკას მოიპოვეთ და ამიტომ მუსიკის თანხლებით ძალიან საინტერესო იქნება. კარგი, ესე ჩავრთეთ მუსიკა ხო? დავიწყოთ? დავიწყეთ. აბა. მთავრობა, რომელიც ასე არასდროს ყვარებია ხალხს, მთავრობა, რომელიც მხოლოდ ხალხს ზრუნავს, მთავრობა, რომლის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ყოველდღიურად ასობით მილიონს ხარჯავს, რომ გაჭირვებულებს დაეხმაროს. არცერთი მშიერი, არცერთი უსახლკარო და არცერთი უმუშავარი აღარ არსებობს წილხვედში. ეს არის ინფორმაცია, რომელსაც კონკურენტი ტელევიზიები 7 წელია ცდილობენ, რომ ხალხთან, ანუ თქვენამდე მოეტანონ, მაგრამ როგორც ხედავთ, ესეც ჩვენი გასაკეთებელი გახდა. დღეს ექსკლუზიურად ჩვენთან თქვენ მოისმენთ და ნახავთ, თუ როგორ გადაარჩინა ბიძინა ივანიშვილმა ხეს სხვაგან გადატანით და როგორ გამოურთო 12 სოფელს ელექტროენერგია გადასახადების შემცირების მიზნით. ასევე გაიგებთ, რატომ შეიძინა ბიძინა ივანიშვილმა ერთლარად შეფასებული მიწის ნაკვეთი 16 ლარად. უცნობი ქველმოქმედების, უცნობი დეტალები მალე. დღეს და მხოლოდ შაბათის კურიერში, როგორ მოხვდა უჩა მამაცაშვილი სერიალში ჩემი ცოლის დაქალები და როგორია ის რეალურ ცხოვრებაში. გიყვებით ყველაფერს, გიჩვენებთ ყველაფერს. მორიგი სკანდალი ქუთაისიდან, მამუკა ბახტაძის მიერ დაანონსებული ელექტრომობილების საწარმო მართლა შენდება. რატომ არ ჩერდება ხელისუფლება საწარმოზე და რატომ აშენებს ახალ საწარმოებს? რაში სჭირდება ამდენი დასაქმებული ადამიანი? და ხომ არ არის ეს ხალხის გაბედნიერებისაკენ მიმართული მორიგი უანგარო ქმედება? ნარდი, რომელშიც გიორგი გახარია მამუკა ბახტაძეს მარსი მოუგო საქართველოშია დამზადებული. ექსკლუზიურად შაბათის კურიერში სახელმწიფოს ხელშეწყობით ამუშავებული ნარდის საწარმო, სადაც 9.5 მილიონი ადამიანია დასაქმებული. კურიერის გუნდმა გაარკვია, რომ ეკონომიკის საყვავებით გამოწოლმა სამუშაო ადგილების შექმნამ ტაქსისტების დიდი ნაწილი კაბინეტებში გადასვა, თუმცა ფაქტმა დარჩენილი ტაქსისტების უკმაყოფილება გამოიწვია. ჩვენ ახლა გავესაუბრებით ტაქსის მძღოლს, რომელიც ასე საჭიდან კაბინეტში გადავიდა და გავარკვევთ მასთან, როგორ მიდის ცხოვრება. საღამო მშვიდობის ცნობილი შოუმენი წარმოგიდგენთ მას. ის სწორედ სტუდიიდან გადავიდა ტაქსის მძღოლად სამუშაოდ, რადგანაც ეს კარგი პირობები არის და როგორი პირობებია? ძალიან კარგი პირობები, უბრალოდ ძალიან ცუდ მდგომარეობა ის არის, რომ ჩვენ მუშაობას ვერ აუდივართ. ძალიან აქვია მანქანა ცოტა, ხალხი ბევრია, კლიენტი ბევრია, ამიტომ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვარ და გთხოვთ, რომ იქნება ან მანქანები დავამატოთ, ან ბენზინი გავაზვიროთ რამენაირად, იმიტომ რომ ასეთ ტკბილა ცხოვრება აღარ შეიძლება. არ შეიძლება რამეთი გაგვამწარეთ ხალხი, ხო შეიძლება ვიღაცამ რაღაცით გაგვამწარეთ, არ შეიძლება ამდენი ხანი ესეთ ტკბილა ცხოვრება. მოკლედ, ამ და კიდევ ბევრ სხვა ტაქსის მძღოლს, რა თქმა უნდა, ნახავთ შაბათის ცხრიანში და ეს ყველაფერი არ არის. ზაქარია ქუცნაშვილი წნდება. მე და ჩემმა ჟურნალისტებმა სპეციალურად 3 დღეში შემშილეთ და მივხვდით, რომ ერთ დღეში 4 ლარი კი არა, 3-60 სრულიად საკმარისია საარსებო მინიმუმისთვის. ამ წუთებში გომელაურის უწყებიდან კი ვიღებთ სასტრაფო შეტყობინებას, რომ ბიძინა ივანიშვილმა კარგ ხასიათზე გაიღვიძა. იმეც ვიტოვებთ, რომ ეს ძალიან კარგი ხასიათი მას დღის ბოლომდე აუცილებლად გაყვება. და ბოლოს, ყველაზე მთავარი, როდემდე უნდა ველოდოთ ევროკავშირში შესვლას? კიდევ რამდენი ხანი უნდა გქონდეს ნატოს ჩვენთვის კარი ჩაკეტილი, როცა ვიცით, რომ ჩვენს ქვეყანას მხოლოდ ერთი ადამიანი უშველის და ისიც ბიძინა ივანიშვილია? ასე რომ არც ამერიკა, არც ევროპა, ძალა საჩხერელშია. მოკლედ, აი ესეთია განსხვავებული აზრი, რომელსაც იმ შემთხვევაში ნახავთ, თუ ამ ტელევიზიაზე გავლენას, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილი მოიპოვა. მადლობა.
დიდი მადლობა ნოდარ, ეს გახდათ ხელისუფლების წარმოდგენაში არსებული ნოდარ მელაძე. უღრმესი მადლობა მინდა. გადაგიხადო, ხოლო ნამდვილ ნოდარ მელაძეს ნახავთ შაბათს 9 საათზე, საღამოს 9-ზე, აი ესე ვიცი. მადლობა ნოდარ. დაფამს კარგად.